გამარჯობა. ეს არის გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია. მორიგი სასამართლო პროცესი და მორიგი პოლიტიკური განცხადებები. სასამართლო პროცესის ფიგურანტის ვინაობას არ ვასახელებ, რადგან ამის საჭიროება არ არის. დღეს ქვეყანაში ფიგურანტი ერთია, დიადი და ნათელი. უბრალოდ უკვდავ მომაკვდავი და მისი სახელია მესამე. ხოდა მორიგი სასამართლო პროცესი ჩატარდა, მესამე ვივა მედიდან ჩაერთო და გამოვიდა პოლიტიკური მიმოხილვით. როგორ არ უნდა ტიპს ციხეზე გადასვლა და ამ დროს ზურგის ტვინი დგრძნობს, რომ მალე მოუწევს და ამიტომაც არ ჩერდება ისტერიულ მოძრაობებშია და სადაც კი ხმა მიუწდება თავის სიტყვას ამბობს. ახლა როგორ ელაკუცება სალომე ზურაბიშვილს, რომ იქნებ როგორმე გაათავისუფლოს. გონი ზურაბიშვილი მესამის ბოლო იმედიღაა, სხვა ყველა საშუალება გამოიყენა. ვინ არ მოისყიდა, ვის არ ათქმევინა, ვინ არ შეაწუხა. და ბოლო იმედი სალომეა. და ახლა სალომეს წინ ცალფეხზე დახტის ოღონდ გამომიშვიო, დაუბრუნე ბავშვებს მამა, დემოკრატიას შუქურა და ავლაბრის სასახლეს პატრონი. ამაზრზენი პერსონაჟია, ამაზრზენი და სამარცხვინო. უსმინე სასამართლო პროცესში იმ ჩართვას და უკვე მგონი მოსამართლემაც ხელი ჩაიქნიეს მასზე და ალაპარაკეს რამდენიც უნდოდა. თუმცა ჩემთვის ეს მიუღებელია. ბოლო-ბოლო სასამართლო პროცესია თუ მესამის საარჩევნო კამპანიის პრეზენტაცია. ისევ და ისევ ორმაგი სტანდარტები მაწუხებს, მეგობრებო. სასამართლო სისტემა ქვეყანაში უნდა იყოს დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი. რამხელა ჭეშმარიტება ვთქვი არა? ხო და აი ასეთი ექსცესების დროს ყოველ ჯერზე ჩემს თავს ვეკითხები, ის რაც მესამისთვისაა დაშვებული, სხვებს იგივეს გააბედინებდნენ? თქვენ მიპასუხეთ, მეგობრებო, გააბედინებდნენ? რატომაც მგონია, რომ ახლა ყველა ერთსა და იმავე პასუხს მაძლევს, არა, არ გააბედინებდნენო. ხო და როდემდე უნდა გრძელდებოდეს ეს გრძელვადიანი ფარსი? მინდა ქართული ოცნება გავაფრთხილო, რომ ასეთი ლმობიერი მოპყრობა ქვეყნის მთავარი კრიმინალისადმი არაფერს იკეთებს, მოუტანს მას. და ის, რომ მესამე მთავარი კრიმინალია, ამაზე ყველა ნორმალური ადამიანი ვთანხმდებით. რომელმა სხვა კრიმინალმა მოუტანა ქვეყანას ამდენი უბედურება, ამხელა ზარალი, დაწყებული ადამიანებიდან და დამთავრებული ფინანსურ რესურსებამდე. აღარ ვიტყვი იმას, რომ მესამის დროს რუსეთმა მოახერხა და ჩვენი ქვეყნის 20%-ს დაეპატრონა. დიახ, ეს მის დროს მოხდა და ეს დარჩება მისი მართველობის ყველაზე სამარცხვინო ლაქად. მრავალი წლის მერე, როდესაც რომელიმე საზოგადოებაში მესამეზე ჩამოვარდება ლაპარაკი, ასე გაიხსენებენ. ეს რომელი? აა, მის დროს რუსეთმა რომ აფხაზეთი და სამაჩაბლო წაგვართვა? მეგობრებო, ჩემი ახლობლები ზოგჯერ მსაყვედურებენ, მესამეთი უკვე ტვინი წაგვიღე და რამე სხვა თემა, სხვა აქტუალური თემა მოიფიქრეო. მე გიპასუხობ, რომ სხვა აქტუალური თემა ჯერჯერობით არ არსებობს. ყველა თემა ვივამედის კლინიკისკენ მიდის. მესამე პრობლემაა საქართველოსთვის. რომ არ ჩამოარაჟნებულიყო ორი წლის წინ და ბედკრულ უკრაინაში რომ დარჩენილიყო, ის ჩვენთვის პრობლემა არ იქნებოდა. დარწმუნებული ვარ ამაში. მაგრამ ჩამოვიდა და დღეს არის პრობლემა. ხშირად მიფიქრია, იქნებ მართლა დავუბრუნოთ უკრაინას ეს სოციოპათი, მაგრამ ალბათ იურიდიულად ამის გაკეთება არ შეიძლება, არც იურიდიულად და არც მორალურად. სიტყვას გაძლევთ. როგორც კი ეს პრობლემა, ანუ მესამე მორჩება, მეც გავჩუმდები. ალბათ მაშინ სხვა თემები წამოიზევს წინა პლანზე და იმაზე ვილაპარაკებ, მაგრამ დღესდღეობით ეს თემა, მესამის თემა, არის ცოცხალზე ცოცხალი. ჩემი თუ არ გჯერათ, გადახედეთ საინფორმაციო გადაცემებსა და ინტერნეტ გამოცემებს. მესამე ისევ ლიდერობს. ეს იყო გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია.